ეთერში უცხოეთის სიახლეებით დაუბრუნდით. სირიაში ძალადობა და სისასტიკე კულმინაციას აღწევს. სააგენტო როიტერის სამოყვარულო ვიდეოს ავრცელებს, სადაც მიამბოხები ასადის ერთგულ ოფიცრებს შენობის სახურავებიდან ყრიან. კადრები იმდენად მძიმეა, რომ ჩვენ სიუჟეტში მხოლოდ მის ნაწილს შემოგთავაზებთ. ასადის ერთგულ ჯარისკაცებს მიამბოხეების სასტიკად გაუსწორდნენ. სირიის არმიის ოფიცრები ალეპოსთან მდებარე პატარა ქალაქ ალ-ბაბში დახოცეს. ათეულობით სამხედრო ქალაქის პოსტის შენობის სახურავიდან დაახლოებით 15 მეტრის სიმაღლიდან გადმოყარეს. საზარელი და დამთრგუნავი კადრების სრული ვერსია სოციალური ქსელებით უკვე გავრცელდა. ინტერნეტ გვერდ YouTube-ზე ვიდეოს დიდი გამოხმაურება მოჰყვა. ალეპოში სასტიკი ბრძოლა თითქმის ერთი თვე აგრძელდება. გასულ კვირას პოზიციების დათმობის შემდეგ მიამბოხეები კვლავ კონტრშეტევაზე გადავიდნენ. შეტაკებები ქალაქის ცენტრში, ტელევიზიისა და რადიოს შენობასთან მიმდინარეობს. ოპერაცია ასადის ქოფაკების წინააღმდეგ ტარდება. მისი ბანდა ახლა ტელევიზიის შენობაშია გამაგრებული. ჩვენ მათ უტევთ და მალე მთელ ტერიტორიას გავათავისუფლებთ. დამასკოზე გადამწყვეტი შეტევისთვის მოხალისეებიც ემზადებიან. ქალაქ დანაში მყოფი მიამბოხეები ინტენსიურ წვრთნებს გადიან. პროფესიით ფიზიოთერაპისტი ვარ. ჩემი სპეციალობა ჩინური მედიცინაა. შვილები ევროპაში დავტოვე. აქ სამხედრო მომზადების გასავლელად და ჩემი ქვეყნის დასაცავად ჩამოვედი. დღესაც ცნობილი ხდება, რომ არამთან ლიგამ სირიასთან დაკავშირებული მოლაპარაკება გადადო. საუდის არაბეთში საგარეო საქმეთა მინისტრებისა და სირიაში გაეროს ახალი საგანგებო წარმომადგენელის შეხვედრა უნდა გამართულიყო. პარალელურად ასადის ოპოზიცია სირიის საჰაერო სივრცის დახურვასა და რეჟიმის მიერ საფრენი აპარატების ფრენის აკრძალვას მოითხოვს. ოპოზიცია ამტკიცებს, რომ ასადის საჰაერო ძალებს დევნილებზე იერიში საზღვრის გადაკვეთის დროს მიაქვთ. ოპოზიცია თურქეთისა და იორდანიის საზღვართან ახლოს საერთაშორისო ძალების მხრიდან საჰაერო კონტროლის დაწესებას ითხოვს. სირიის საჰაერო სივრცის დახურვის შესაძლებლობა პირველად თურქეთში ჰილარი კლინტონის ვიზიტისას განიხილეს. იულია ტიმოშენკოს საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობა აეკრძალა ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა რეგისტრაციის მოთხოვნით საარჩევნო კომისიას უკვე მიმართა, თუმცა უკრაინის მოქმედი კანონმდებლობით ნასამართლები პირი არჩევნებში მონაწილეობას ვერ მიიღებს. საპარლამენტო არჩევნები უკრაინის რადაში 28 ოქტომბერს გაიმართება. სოციოლოგიური კვლევებით მართლ პარტიასა და ოპოზიციურ ძალას დაახლოებით თანაბარი შანსები აქვთ. შეგახსენებთ, რომ იულია ტიმოშენკოს 7 წლით თავისუფლების აღკვეთა სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების გამო მიუსაჯეს. Мабуть сам судья, який читав рішення. Ісети წარმოდგენა დამრჩა თითქოს მოსამართლე განაჩენის კითხვისას, თავად ვერ გაერკვა თუ რას კითხულობდა. ერთადერთი რამ რაც მკაფიოდ გამოთქვა, იყო ის, რომ ჩვენი მოთხოვნა რეგისტრაციაზე არ დაკმაყოფილდა. ძალიან მწუხარ რომ მიწევს გამეორება. ქვეყანაში მართლმსაჯულება არ არსებობს. სწორედ ამიტომ ვიბრძვით უმრავლესობაში მოსახოდრად, რადგან დავისვათ ჩვენი მოქალაქეების უფლებები და ინტერესები. ჩვენ დავნერგავთ დემოკრატიას, სწორედ ეს არის ჩვენი მოძრაობის მიზანი. კომენდანტის საათი ინდოეთის ქალაქ ბარეილიში რელიგიური რიტუალის მონაწილეებმა ერთმანეთს ქვები დაუშინეს. არეულობის შედეგად 9 ადამიანია დაშავებული. დაზარალებულები ჰოსპიტალში არიან გადაყვანილები. ქალაქის მერის განმარტებით ამ ფაქტზე რეაგირება აუცილებლად იქნება, გამოძიებაც დაწყებულია. ძალიან სამწუხაროა და პირველად ვარ მსგავსი შემთხვევის მოწმე ქალაქში სიმშვიდე იყო, მაგრამ მდგომარეობა გაუარეს და ამ ყველაფრის მიზეზი უნდა გამოვიკვლიოთ. ამ ინციდენტამდე ყველა მცხოვრები ერთმანეთთან ჰარმონიაში ცხოვრობდა. კომენდანტის საათის დაწესება მას შემდეგ გახდა საჭირო, რაც პროცესის მონაწილე 20-მდე ბიჭმა ქვების როლა დაუწყო ჯგუფის დამცველებს. შემდეგ კი ორ მხრივ თავდასხმებში გადაიზარდა. ამ დროისათვის სიტუაცია განმუხტულია და სიმშვიდეა. ეგვიპტის არმიის მასშტაბური სპეცოპერაცია სინაის ნახევარკუნძულზე ეგვიპტის შეერაღებული ძალების შეტევა გრძელდება. სამთავრობო ჯარებმა საზღვრიდან 15 კილომეტრი დაშორებულ ალ-გურას დასახლებაში მდებარე ისლამისტი მებრძოლების სამალავი შტურმით აიღეს. ოპერაციას 6 ისლამისტი მებრძოლი ემსხვერპლა. 3 მებრძოლი ცეცხლის გახსნის შედეგად დაიღუპა, 3 კი ხანძრის შედეგად. ერთი მძიმე დაჭრილი მებრძოლი საავადმყოფოშია გადაყვანილი. სპეცოპერაცია უსაფრთხოების წმენდით გეგმის ნაწილია. ეს რეგიონში ყველაზე მასშტაბური სამხედრო სპეცოპერაცია ეგვიპტე-ისრაელის 1973 წლის ომის შემდეგ. სინაის ეგვიპტის არმიის შეტევა ისრაელთან საზღვარზე ისლამისტი მებრძოლების თავდასხმას მოყვა, რასაც მაშინ 16 ეგვიპტელის პოლიციელი სიცოცხლე შეეწირა. ბარაკ ობამა საპრეზიდენტო არჩევნებში რესპუბლიკელების მხრიდან კონგრესმენ პოლ რაიანის ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატად დასახელებას მიესალმება. ობამამ რაიანს რესპუბლიკელების იდეოლოგიური ლიდერი და ნორმალური ადამიანი უწოდა, თუმცა იქვე დასწინა, რომ მათი ხედვები ერთმანეთისგან გასხვავებულია. 42 წლის პოლ რაიანი ვისკონსინის კონგრესის საბიუჯეტო კომიტეტის წევრია. პრეზიდენტობის კანდიდატმა მით რომნი საკუთარი გამარჯვების შემთხვევაში მომავალ ვიცე-პრეზიდენტად წარადგინა.
Მულოსაკოლ რაიანს ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატად დასახელებას და მივესალმები მის ჩაბას წინა საარჩევნო მარათონში. კონგრესმენი რაიანი ნორმალური ადამიანია და რომლის მართველობის კურსის გამტარებელი, რომელსაც სრულებით არ ვეთანხმები. Палестинელმა მეცნიერებმა მზის ენერგიაზე მომუშავე ავტომობილის შექმნის მეცნიერების საავტომობილო ინდუსტრიაში განახლებადი ენერგიის დანერგვას ცდილობენ. საცდელი ავტომანქანა მზის პანელებით არის აღჭურვილი და სხივების აკუმულირებით 50 ვოლტიანი ბატარეა იტანება. ავტომობილი საათში 20 კილომეტრს ავითარებს და ენერგია 10 საათს ყოფნის. ავტომწარმოებლები ახლა დიზაინის დახვეწაზეც მუშაობენ და იმედს გამოთქვამენ, რომ განახლებადი ენერგია წარმოებაში აქტიურად დაინერგება. ავტომობილი მზის პანელებზე მუშაობს მისი შექმნის იდეა გარემოს დაცვის კონფერენციაზე დაიბადა. ფიქრობდით შეგვექმნა მანქანა, რომელიც ქარხნის შიდა ტერიტორიაზე ივლიდა. ახლა წარმოების გაფართოებაზეც ფიქრობ, ჩვენ ჭირდება ალტერნატიული ენერგია, რადგან პალესტინაში საწვავი ძალიან ძვირია. ჯენიფერ ენისტონი თხოვდება ჰოლივუდის ვარსკვლავე უკვე ოფიციალურად არის დანიშნული ცნობილ მსახიობ ჯასტინ ტერუაზე მომავალ მეუღლეს მან დაბადების დღე ხელის მოწერაზე თანხმობით მიულოცა. ენისტონმა და ტერუამ ერთმანეთი გადასაღებ მოედანზე განიცნეს. შეგახსენებთ, რომ მანამდე ჯენიფერ ენისტონს არეული პირადი ცხოვრების გამო ხშირად აკრიტიკებდნენ. პირველი ოჯახის დანგრევის შემდეგ მსახიობი ხშირად ამბობდა, რომ მას ქორწინების აღარ სჯერა, თუმცა ტერუსთან რომანის შემდეგ გადაწყვიტა, რომ ბედი კიდევ ერთხელ სადოს.